ჩვენ ვისაუბრებთ გეოგრაფიულ ინდიკატორებზე, რაც აუცილებელია იმ პროდუქციის დასაცავად, რომლებიც ტრადიციულად იწარმოება ქვეყანაში. Მაგალითად, სულგუნი, ჩურჩხელა ან კახური ღვინო და ასე შემდეგ. Ევროპაში უამრავი გეოგრაფიული ინდიკატორია, რომლის მეშვეობითაც საკანონმდებლო დონეზე დაცულია ევროპელი ფერმერების ტრადიციული პროდუქტები. საქართველოშიც იგეგმება მსგავსი საკანონმდებლო ცვლილებები. Სწორედ ამიტომაც ევროკავშირმა და საქართველომ ხელი მოაწერეს შეთანხმებას გეოგრაფიული ინდიკატორების ორმხრივად აღიარების შესახებ. გეოგრაფიული ინდიკატორი იცავს პროდუქციას ფალსიფიცირებისგან, მაგალითად სხვა ქვეყანაში დამზადებული ხალბი პროდუქციისგან. ეს ასევე ძალიან კარგი საშუალებაა პროდუქციის რეკლამირებისთვის, რადგანაც მომხმარებელს ექნება ინფორმაცია პროდუქციის ხარისხზე ამ ინდიკატორის მეშვეობით. გეოგრაფიული ინდიკატორის დატანა პროდუქტზე კონკრეტული მახასიათებლების გათვალისწინებით უნდა მოხდეს. Მაგალითისთვის, ღვინოს შემთხვევაში ის უნდა იყოს ყურძნის კონკრეტული ჯიშისგან დამზადებული, რომელიც მოჰყავთ კონკრეტულ არეალში, კონკრეტული ტექნოლოგიის, მაგალითად, ქვევრის ტექნოლოგიის მეშვეობით. Მომდევნო ეტაპზე საჭიროა სექტორის ჩართულობა, მაგალითად ფერმერების და მეწარმეების, რათა ერთობლივად შეთანხმდნენ მახასიათებლებზე. შემდგომ კი ეს მახასიათებლები აღიარებული იქნება სახელმწიფოს მიერ. საქართველოს შემთხვევაში საკპატენტისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მიერ, რაც უზრუნველყოფს პროდუქციის დაცულობას. ენპარტი. უკეთესი აგროწარმოებისთვის, უკეთესი ცხოვრებისთვის.